Ya şurada ne kullandınız da dur şurada neyse tercih et. Şöyle bir kargı yem. Turik, interviews, evet. Anas tutmada. Topuk metin ha? Ძალიან კარგი მოსავალი გვაქვს წელს. შარშანდელთან შედარებით ბევრად უკეთესია, დაახლოებით 95%-ზე მეტი. და ესე იგი გაფუჭებული არ არის სიმიდი, ფაროსანასთან მებზული ჯგუფი კიდე სამლავდა. სახელმწიფო მუზრუნობო აგვისტოს დასაწყისიდან ანჯელის მასივების დამუშავება, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. მნიშვნელოვანია, რომ დამუშავება ხდებოდა რამოდენიმე ეტაპად, იმის და მიხედვით თუ სად იყო დათესილი და რომელ პერიოდში იყო დათესილი. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შემოვედით ახლა ანჯელის მასივებში, სადაც მიმდინარეობს მოსახლეობის აღება და შედეგიც ახეზეა, რა თქმა უნდა, მოსახლეობა კმაყოფილია, მოსახლეობას ამ მასივებში ძალიან კარგი მოსავალი აქვს და იმედი მაქვს უშუალოდ მოსახლეობის ჩართულობა უფრო გაძლიერდება.